დაუბრუნდა საქართველოში მესტიასა და თეთნულში ზამთრის სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. თეთნულის სამთო სათხილამურო ტრასაზე ცოტა ხანში საქართველოს თასის გათამაშება დაიწყება. მანამდე ვიზიტორები ტრასებს ცდიან თეთნულზე სულ 8 სათხილამურო ტრასა და 4 საბაგიროა. რა ხდება ამ წუთებში სამთო სათხილამურო კურორტზე, ამას უკვე ნუცა ტრაპაიძისგან გავიგებთ. Мистеши тетнулдзе უკვე გახსნილია სამი ახალი საბაგირო, ანუ სულ ჯამში აქ უკვე მუშაობს 4 საბაგირო და კურორტი მუშაობს სრული დატვირთვით. სულ არის აქ 8 ტრასა, რომლებზეც მოთხილამურები უკვე სრიალებენ და აცხადებენ, რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო კურორტი, სადაც შეიძლება ისრიალო, ისინი საზღვარგარეთის კურორტებს ადარებენ და აცხადებენ, რომ აქ შეიძლება ნებისმიერი სახის ტურნირი გამართოს, როგორც უკვე გითხარით, აქ არის სულ 8 სასრიალო ტრასა, რომელიც ქმნის 30 კილომეტრიან სასრიალო გზას. Замагари сасреалоа трассебия идеалурат моцобили მთის курортების განვითარების კომპანიამ ძალიან დიდი შრომა ჩადებული ტრასები არის იდეალურად აქ არის ფრი რაიდზე სასრიალო ძალიან კარგი უკვე ძალიან ბევრი უცხოელი დამსვენებელი სტუმროს თეთნულს და ამიტომ უნდა ჩამოხვიდეთ და ისრიალო ძალიან დიდი პოტენციალი აქვს მესტიას და თეთნულს იმდენად მაღალი ხარისხის გზებია იმდენად კარგი თოვლია და იმდენად კარგი თოვლის საფარი რომ ნებისმიერი ტურნირის ჩატარება შესაძლებელია აქ არა მარტო აქ არამედ მე შემიძლიაო აწლავზეც რომელიც აგრეთვე ძალიან კარგი სასრიალო ტრასაა და ძალიან კარგი სასრიალო ტრასებია და რა ნებისმიერ დამსვენებელს ვისაც უყვარს რეალი, ვისაც უყვარს თოვლი და ზამთრის დასვენება ურჩევ ჩამოვიდეს სვანეთში. თეთნულის სამთო სათხილამურო კურორტი დღეს ოფიციალურად გაიხსნა. მის გახსნაზე იმყოფებოდნენ მთის კურორტების განვითარების კომპანიისა და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელები, ასევე მათთან ერთად დღეს მესტიაში ჩამოვიდნენ მინისტრები, რომლებიც აცხადებენ, რომ ამ კურორტების, მთის კურორტების განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის და ეკონომიკის განვითარებისთვის. ისინი ასევე საუბრობენ სპორტსკოლებზე, რომლებიც მალე ყველა კურორტზე გაიხსნება. 2016 წელიწადი რეკორდულია საქართველოში ტურისტების რაოდენობის მხრივ, მათ შორის სვანეთშიც. დღეს ჩვენ თეთრის კურორტზე სეზონი გავხსენით და სასტუმროების ჯავშნების რაოდენობა სვანეთში და მესტიაში საშუალებას გვაძლევს თქვა, რომ ძალიან წარმატებული ზამთრის სეზონი გველოდება წინ. კურორტ თეთრზე დაემატა წელს 3 ახალი დიდი საბაგირო, საქართველოს ტრასები გახდა დაახლოებით 30 კილომეტრი, არის შენიერი ამიდი უამრავი ხალხის და ეს ის არის რაც ჩვენ წლების განმავლობაში გვინდა და მომხდარიყო თეთრის მიმდებარე ტერიტორიაზე რომელსაც ახალ კურორტს ეძახით. თეთნულის კურორტის გახსნის ღონისძიებები გრძელდება. დღესა გამართება სპორტული შეჯიბრიც, რის შემდეგაც საღამოს მესტიაში იქნება კონცერტი. დღეიდან უკვე ოფიციალურად გახსნილია კურორტი, ასე რომ ნებისმიერ მსურველს და სრიალის მოყვარულს შეუძლია ჩამოვიდეს და ახალ ტრასებზე ისრიალოს. Трапа идет с обрудом.